მომავალი სასწავლო გაკეთე ხო არა? რაც შეიძლება ბევრი შემოქმედება გაკეთებინოთ თქვენ, რა თქმა უნდა, ჯერ პირველად თქვენი თანხმის და მერე კიდე ყერისთვის. თქვენი ყოველი სიტყვა არსების საქართველო. დღეს ჩვენი მერვე კრებულის პრეზენტაცია გაყავთ. გილოცავ გამდიდებულ კრებულში თქვენ სამყარობას და მე მინდა გაგაცნოთ რამდენიმე სიტყვით თუ როგორ იწყება კრებულის წინაპრებები. თქვენ იცით, რომ ჩვენი სახელოვანი წინაპრები მეფეები თავიანთი შვილებისთვის ყოველთვის ირჩევდნენ აღსაზრდელად, გასაზრდელად, აღსაზრდელად სასულიერო პირებს. მათ შეეძლოთ, რომ თავიანთი შვილებისთვის ლამაზი ქუქუდი აერჩიათ და ასე გაეზაროთ, მაგრამ არა. ის რომ ძლიერი მეფე ყოფილიყო, ამისთვის საჭირო იყო, რომ გაეზარდა სასულიერო პირს, მისთვის ესწავლებინა მამულის და ღვთის სიყვარული. როდესაც ადამიანმა იცის მამულის და ღვთის სიყვარული, ეს ყველაზე ძლიერი ფორმაა, რადგანაც ეს სწორედ ასეთი ადამიანები სჭირდება, რომ პირველ რიგში უყვარდეს მამული და რა თქმა უნდა, თუ ღვთის მოყვარელი არა ვართ, ჩვენს ასე ვთქვათ, სხვა სიყვარულს აზრი არ აქვს. შეიძლება ძალიან ბევრი რამ გვიყვარდეს, მაგრამ პირველ რიგში არის ეს აუცილებლად. შემდეგ მათი ლექსები მაქვს შეტანილი და იმიტომ რომ ისინი იყვნენ წმინდა ქართულად მოსაუბრენი. მათ ჰქონდათ ძლიერი სიტყვათა წყობა და ასევე მათ ჰქონდათ ძლიერი რიტმათა წყობა და ეს დღევანდელი ქართული ლიტერატურისთვის და საერთოდ ლექსისთვის, პოეზიისთვის პირველია. ახლა მე მინდა ძვირფასო მეგობრებო, სიტყვა გადავცე მამა ამირანს, დაგვილოცოს ჩვენი კრებული. ტრადიციული. რა თქმა უნდა, და თავისი აზრი გამოთქვას ჩვენს კრებულთან დაკავშირებით. შემდეგ სიტყვას გადავცემთ ბატონ ირაკლი ნაზარელიშვილს. ქრისტე აღდგა. ჩემო საყვარლებო, ამ ბრწყინვალე კვირეულში, როდესაც შეიძრა სამყარო ხსნელის აღდგომით და იგი მოევლინა კაცობრიობას, მით არც არ გამომხსნელი ყოველთა ქრისტიანთა. მაგრამ მე ვაპატებ ერთ პატარა რაც ქალბატონო ალანა, ცოტა ესეთი თემა არ წევს, 77 წლის აი ამ დროს ვაკურთხე ჩემი მეშვიდე წიგნი და იმის შემდეგ აღარაფერი აღარ დავიწერია. რამე თუ ჩემი გონება და მთელი ჩემი სააზროვნო საშუალებები, რაც ამ ხანდაზმულ 78 წლის ბაბუს შემომრჩა, მინდა რომ საქართველოს კიდევ ერთი მნიშვნელოვანი სიტყვა უთხრა და ეხლა შეიძლება ზოგი გაიღიმებს, ზოგი გამეთანხმება, მაგრამ ღმერთმა სამყარო შექმნის შემდეგ შექმნა ადამიანი, შექმნა თიხისაგან, თიხის მტვერისაგან, მაგრამ არავინ არ ამბობს სად აიღო ეს თიხა, ეს მიწა, რომლისგანაც ადამი არის შექმნილი. მე კიდე ვიძახი, ცოტა გაბედულია ეს სიტყვები, მაგრამ სადაც ჩვენი წინაპარნი შემდეგ ადამიანებად მოიხსენებს თავიანთ თავს, ჩვენ ყველანი გახლავართ ადამის შთამომავალნი, ადამიანები და მე მინდა გავბედოთ და ვთქვათ, რომ აუცილებლად ჩვენ იმ წერტილს მივაგნებთ, სადაც იდგა უფალი და ქმნიდა ადამიანს, სადაც მან შთაბერა სული გონიერი ჩვენი წინაპრების თიხისაგან. ასე რომ ჩემო ძვირფასებო, ჩვენ ერთ-ერთი იმათგანი გახლავართ, ვინც კაცობრიობას ჩაუყარა საფუძველი. განსაკუთრებით შეიძლება ითქვას ნოეს შემდეგ უდიდესი ძვრები იყო. მე აღარ წავარტყმებ ქალბატონ მანანას ჩემს საყვარელ თენგიზ დროს, მაგრამ. ეს ასე იძახიან ხოლმე, რაღაცა გავისროლე და აი ეს ნასროლი აქ რა ქნა და იქ რას იზამდაო. მე მინდა რომ მთელმა მსოფლიომ ჩვენ მივიღოს ისე, როგორც ღირსეულად ჩვენ შეგვხვნა ღმერთმა და ადამი ჩვენი წინაპარი თავისი საკუთარი ხელებით შეთხსა ხატად და მსგავსათვისა. დავემგობოთ ღმერთს, ვისაუბროთ ღვთის ენაზე და მსოფლიოს ვაუწყოთ, რომ ეს წიგნები ჩვენგან არ იწერება მარტო. ყველა წიგნი ღვთის შთაგონებაა, ყველა წიგნი ზეციური ლეღის ნაკარნახევია. ყველა ჩვენთაგანს ჰყავს ჩვენი მფარველი ანგელოზი და გავუფრთხილდეთ ადამიანს და გავუფრთხილდეთ ჩვენთან ერთად მოარულ და ჩვენთან ერთად მყოფ ჩვენ მფარველ ანგელოზებს, რომელიც ღმერთმა ყველა ჩვენთაგანს მოგვივლინა და იესო ქრისტემ კიდევ გააძლიერა ეს პოსტულატი და ჩვენთანს კიდევ უწოდებს არა მარტო ადამიანებს, არამედ ქრისტიანებს. აი ეს ორი ძირითადი საყრდენი ჩვენ გვაძლევს ამის ცოტა ხმამაღლა თქვის უფლებას. გენაჩანეთ, გაიხარეთ, წარმატებას უსურვებ, ვინც ეს პირველად შექმნა პირველი ტომი და ვინც მოიფიქრა ღვთის შეწევნით, ჩემო მანანა, შენი მოკრძალებით, ჩემი ვაჟკაცი ძმის ხაზში გონითა და იმ საზოგადოებით და ამ ნიჭიერი ახალგაზრდა, ნუ ზოგადად აგერ მიყურებს გასტურკიანი ვაჟკაცი. ეს ჩვენთან გაიზარდა, ასეთი ბევრი გაგეზარდოს ჩემო დაიკო და ასეთი საყვარელი საუნჯენი დაგემკვიდრებიოს ჩვენს 21 საუკუნეში და საუკუნეებს გაუძლებს ეს წიგნები, როცა საჭირო იქნება ყველანი მოგვიბონებს სიყვარულით. მადლობა უფალს, მადლობა რედაქტორს, მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვისი სახელებიც ჩვენ აქ გავიჟღერეთ. ჩემო ძვირფასებო, მე პირველად კლუბში ჩავიხუტე ეს წიგნი, ისე მომეწონა, ისეთი საყვარელი იყო, რომ როგორც პატარა შვილს ისე მოვეფერე. და მე მინდა ყველამ ასე გულში ჩავიკრათ იგი და როგორც ჩვენ შვილს, არა კრიტიკით, არა კბენა-ღრენით, არამედ სიყვარულით ვადაროთ იგი, როგორც ჩვენს გულებში, ასე ჩვენ ბიბლიოთეკებში და დაიმკვიდროს ღირსეული ადგილი ყოვლადვე, რაც და მარადის დაუკუნითი ღვთისამდე. ამინ. ძვირფასო მეგობრებო, მამა ავირალი ჯილდოვდება ჩემი ორგანიზაციის მიერ ერის სულიერი წინამძღვარი, ასეთი სახელწოდებით. დიდი მადლობა. ძვირფასო მეგობრებო, თქვენ ნებისმიერ დროს Facebook-ზე ხედავთ საერთოდ ვინ რის შემოქმედია და ვის როგორი პოეზია აქვს, მაგრამ აქ Facebook-ზე არიან ჩვეულებრივი პოეტები, ნაკლებად ჩვეულებრივი, ესე ვთქვათ, და ძლიერებიც. ამ ძლიერებში კი არა, უძლიერესებში შედის ბატონი ირაკლი ნადარეიშვილი. ნამდვილად ისეა. ირაკლი ნადარეიშვილი როგორც ძლიერი პოეტი, ასევე თვითონ პიროვნებაა ძალიან უძლიერესი, უკეთილშობილესი. იშვიათად ნახავთ ასეთ ადამიანს და გთხოვთ ბატონო. გილოცავთ კიდევ ერთი შესანიშნავი კრებულის სამზეულზე გამოსვლას და ასე ნელ-ნელა ეტაპობრივად მარცვალ-მარცვალ წყალ-წყალ იქმნება ისტორია, რომელ ისტორიასაც უკვე საქართველოს პოეტები დაერქვა და დღევანდელი მეორე ტომის პრეზენტაცია, ესე იგი ისტორია უკვე შექმნილია და იმ ისტორიის შემოქმედი არის როგორც ამ ჯგუფის საორგანიზაციო ხელმძღვანელები ქალბატონი მარიანა ბატონი თენგიზი, ისე თითოეული თქვენთაგანი, ვინაიდან თითო აგური თქვენც გაქვთ დადებული ამ ისტორიის საფეხურებზე. კიდევ ერთხელ გილოცავთ და ეს ჩემი პატარა ლექსით მოგესალმებით და დაგემშვიდობებით. ლექსს ქვია პოეზიის კიბეზე. პოეზიის სამანის უსასრულო კიბეზე მდგავარ ზღვის ნაპირიდან ცას მიყრდნობილ კიბეზე. წყალს მიწას და ცას შორის მიჭირს ერთი სარჩევა, სიტყვა იყო პირველი ბოლოს სიტყვა დარჩება ხმელეთიდან ზღვის ფსკერზე, ზღვის ფსკერიდან ცის კიდეს, სადაც მე ვერ მივაღწევ, სიტყვა უნდა მივიდეს. თუ იკითხავთ ამ სამთან რა მაქვს მაინც საერთო, მიწით უნდა ვიცოცხლო, ზეცით უნდა გავერთო, ზღვაში ჩამოვირეცხო პოეზიის ნარჩენი, ამ სამს უნდა გავუხდე ბოლოს ვიცი სარჩენი, სეუდის ეკვატორიდან პოეზიის განედზე, სანამ დავმორიალო გზა გასატარ ჯვარეძე, მანამ ვერ იყო ვერ წამი მუზის მორიგ ნიავქარს, რომ სიცოცხლე შთაბერო ჩემი ლექსის იალქარს, ლექსმა მამოგზაუროს რეალიზმის მიჯნაზე, ლექსში უნდა ვიცოცხლო ბედისწერის ჯინაზე, ხო და ლექსით დავლაშქრავ ცხრა სამყაროს ცხრა კიდეს, წყალს მიწას და ცას შორის, რადგან ასე გამკიდეს, არ ვაპირებ სიცოცხლის სიცოცხლეში კმარებას, სული უნდა ჩავუდგა სიტყვის ამ ბწკარებას, მერე კატოს მერანიც იქნებ სადმე წამაწყდეს და სიკვდილიც ჩვენ ორთან კიდევ ერთხელ დამარცხდეს, ხო და ვიმორიალებ ცხად ოცნების კიდეზე, ფეხი თუ არ დამიცდა პოეზიის კიბეზე. ჩვენი უნიჭიერესი, ჩვენი უნიჭიერესი ყველა საქმეში გენაცვალე საყვარელი გაიხ. ძვირფასო მეგობრებო, ბატონი თენგიზ პაპაშვილი, გთხოვთ წაგვიკითხოთ თავის პოეზიიდან ერთ-ერთ ლექსს. მოგესალმებით ძვირფასო ქალბატონებო, ბატონებო. უპირველეს ყოვლისა, მინდა მოგილოცოთ რომ უახლოეს დღეებში გავლილი ქრისტეობის დღესასწაული იტყუება იყო, ის ყარება იყო ავგუსტის წვიმარის დღესასწაული ქრისტეს ავდომაზე შეგეკრებოდა. მე ჩემო ძვირფასებო და ჩვენს დასრულებს ნათელ ქვეყანაში. ამინ. უღრმესი მადლობა სარედაქციო კოლეგიას ქალბატონო მანანა თქვენი წინაყოფებით და ნიკო გართულე ჩემი მეგობრის საწევრობ შორისა დიდი დაფასებისათვის. უღრმესი მადლობა გილოცავთ თანაავტორებო, ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ქალბატონებო, ბატონებო და წარმატებები და წინსვლამი და გისურვებთ. ერთ ლექსს წაიკითხავთ, ახალი გამომსხვარია, არსად არ გაბეჭდილა, ჯერჯერობით ცხელია და ექსკლუზიური უფლება არ გაქვს რა. ჩემი სუნთქვა ხარ. გახვეულია ლარჯეთი პიტრში, ზრემლიზმის ჰანცდას არმას სიპორთას, რა მამული ნუ მაძლევ პიტრში, ბატზე ზრემლი არ ჩამოგიგორდა. ჟამთა სიავის ნატერფავზე შენსკენ მოვდივარ, ნათქორალ ღამეს გამოვსტაცე ისე მისქალი, აზეურადა ნუ მოწყვეტილი უტვი ლოდი ვარ, უძოს კედლიდან ატეხილი ერთი ფიქალი, ჩემო დიდგორო ღე მარაგ და უდიდო გრწანისო, ეს გული ჩემი ძველ ეგორადო ვეღარ ყალისობს, ისე რომ დუშმანთან ბრძოლა მიწევს უყბლოდ უპაროდ, ტრფობის მირონში რომ განბანე გმადლობ უფალო, მეც ხომ შვილი ვარ, შენი ზეცის აი ამ მიწის, ვალი მაქვს დღემდე ლექსში სანთლად მიტომ დავიწვი, ჩემი ტკივილი შარტბერდია და არ დანუჯი, მის შემხედო არი აქამამდე რომ არ დავმოჯდი, დუმს ერუშეთი ძველი ხანც და ტბეთი ვარძია, აქ წინაპართა ხელდუქნელი დიდი განძია, ცრემლიზმის ხერხის წარედო ხრავს ბებერი დაო, ლიბო მორღვეულ გავყურებ და ამაზე ვდაო, ჩემი შარტბერდი შემხედვარე და არ დანუჯის, დროჟამის რბოლით მიწიოკებ სულს გადარუჯი, ო საქართველო, ვით შევძელი ისე გიწამლე სანამ გულიც გერ და სხეული დამაქვს მიწაზე, ვალდებული ვარ შენთვის მოვკვდე, შენთვის ვიწვოდე, ვიდრე საღამო აფრებს აშლის და დღე იკოდეს, მიწა უმშობელო, ვეღარ ვუძლებ ამდენ გრწამისებს, ვერა ბოგანომ ეცადეს და ჯერ ვერ წაგნისლეს, მე კი გრწამისი გადავღალე ველზე ნავარდი, ჩემი სუნთქვა ხარ, ტრიქონებში დამივარამდი, ხიჟი ნამცემს, მადლი უფალს ასპინძის და მარაგდის და ამ გულის ნაფწკარები შენს გულისკენ მარად დის, ვერ მოვიმდურე ას ტრიქონებს შენთვის ნაფერებს, ვიდრე დროჟამი ქვა ღორღივით გამომრიყავდეს, მიწა ვტანჯულო, უკვე შენი ბედის შემყურე, რაღა მიძლია რომ ცალი ყბა ჩამომირვადეს. ძვირფასო მეგობრებო, ისევ აღდგომის ხანებია და წინვალე შვიდეულია, ამიტომ მე მინდა რომ ისეთ ადამიანს წავაკითხო ლექსი, რომელიც მთელი თავისი შემოქმედება აღწერილი და დაწერილი აქვს ქრისტეს სიყვარულზე. ყოფნის თვალი გავყოლოდეს წლის ბოლომდე და აგვეცოცხლოს დღე ჩვენი. ბატონი გიორგი ქაჩურაშვილი, გთხოვთ ბატონო გიორგი. მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში გილოცავთ მთავრობის წინააღმდეგ ყველას მცირეცხოველთა მრავალ გადაედებოდა. ძალიან ცუდი დეკლამატორი ვარ, არ ვიცი როგორ შევკიდე. იმავე გითხრათ მე პოეზიას ვერ ვუწოდებდი, ჩემთან არ ვარ, პოეტი არ ვარ, ესე როგორ თქვი, ისე როცა ღმერთი რაღაცას შთამაგონებს დიდი სიბამთით. ყველაფერი ყველაფერი დამიწერია. დავამატებ სიტყვებს ბატონ მესა მეგობრებო, რომ ყველა ძლიერი პოეტი, რომელიც მართლა პოეტია და ღვთისგან კურთხეულია, ყოველთვის აი ამ სიტყვებს ამბობს. ადამიანი. როცა მეზობლის ტირილს გაიგებ, როცა გოდება გესმის ხმიანი, შენ კი ჩუმად და ხმას არ იღებ, მაშინ არა ხარ ადამიანი. თუ ხედავ, ხდება დანაშაული, არ ხდება საქმე სამართლიანი, შენ კი უჩუმრად გვერდით ჩაუვლი, არც მაშინა ხარ ადამიანი. როცა ქუჩაში ვინმე ხელს გიწვდის, ჩამოძენძილი, მალახიანი, შენ თავს იბოქო, გული არ მიდის, არ ხარ ამიტომ ადამიანი. თუ კი ვიღაცა კნესის ზნეული, მცდელები მოსდის ტკივილიანი, შენ კი არ გერთვის გული, სხეული, არა ხარ ადამიანი. როცა გვერდით ყავს ვინმე მწუხარე, გამოლეული და დარდიანი, შენ კი შორიდან უხმოდ უყურებ, არა ხარ მაშინ ადამიანი. თუ კი უაზროდ სუნთქავ, დადიხარ, თუ კი არ გიძგერს გული ფრთიანი, თუ კი არავის არა დარგი ხარ, ხარ კი საერთოდ ადამიანი. თვის ხატად შეგუქმნა ღმერთმა ყოველი, სული ჩაგვიდგა ღვთივ მადლიანი, რათა არ ვიყოთ როგორც ცხოველი და გვერქვას ყველას ადამიანი. ამ წიგნში არის შეტანილი ბატონ გიორგის სტუმარი. სტუმარი დიდია და გამიცი. ესე იგი, რო სხვა წაიკითხა რა Facebook-ზე ვიღაცამ, ნუ არ მოეწონა არ ვიცი რა. ეს ლექსი რომ მოვისმინე, ერთი სული მქონდა როდის ვიტოვიდი ავტორს და მთელი წელი ვეძებე ვინ იყო იმ ლექსის ავტორი. ამ წიგნში შეტანილია და სტუმარი სამნაირად აქვს დაწერილი ბატონ გიორგის და მე ახლა ენა მამულის აზროვნებას ვაკეთებთ ახალ წიგნს და იქაც შევიტანეთ მეორე სტუმარი. ასე რომ აი ამაზე უფრო ძლიერი ლექსი რა უნდა დაწერო არ ვიცი მე და ბატონო გიორგი ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ თქვენი პოეზიისთვის და დიდ მადლობას მოგახსენებთ რომ ჩვენი კრებულის ავტორი ბრძანდებით და ღმერთმა დიდხანს გაცოცხლოთ და კიდევ უფრო მეტი დაგაწერინოთ. ქალბატონი ეთერ ჭელიძე, გთხოვთ ქალბატონი ეთერი გახლავთ რამდენიმე აკადემიის აკადემიკოსი და გთხოვთ. მოგესალმებით ხალხო. გილოცავთ ყველას ამ ბრწყინვალე დღესასწაულს. ვიყვარდეს ერთმანეთი. არასოდეს ჩვენში არ გამშვალიყოს მუზები, ყოველთვის ვწეროთ ერთმანეთის სიყვარულში, სიკეთეში და რა ვიცი, ისეთი ფრაზები, რომ ერთმანეთს გავახმაროთ ცოტა ამაყი დროში. ქალბატონ ნანანას უღრმესი მადლობა ამ წიგნის სულის ჩაგვრისთვის და გაგრძელებისთვის და ბრძოლისთვის. ეხლა მოწერილი ხარ ერთ ლექსს პოეტის მსგავსად. პოეტის მსგავსად არავის უყვარს. არავის ტკივა პოეტის მსგავსად. მზის როიალზე მთვარე რომ უკრავს, პოეტი მუზებს აცეკვებს სადღაც. პოეტი ძერწავს ბგერათა ლერწმებს, ლივ-ლივად ზღვის და ლაჯვარდის ხაოსს. პოეტი მოქსოვს ანდვართა რითმებს და ქარავდრიას გალეწავს კალოს. დასაფურებებს მოგივლენს თავ-თავს, ოღონდად სულს არ მოაკლდეს საზრდო. პოეტი რადგან არავის არ ჰგავს, ვითვაზი სათქმელს ფურცლებზე ამკნობს. პოეტის ცრემლი ტირილს ჰგავს ვაზის, დუღს მაჭარებით გრძნობათა ქვევრში, შემოდგომების ოქროს ფრად ნაწილს დააგემოვნებს, ვით შარვაც ეშვით, დუმილი მისი ალმოდებული, ჩამქრალ ნაპერწკალს წააგავს, რადგან სტრიქონი უცებ აფეთქებული ყველა სიავეს ამოხდებს ლაგავს. პოეტის მსგავსად არავის უყვარს სამშობლო, მიწა, თავისუფლება, ისე რის ფესვებს შეგულს ერთ მუჭად პოეზიითაც დაეუფლება. რადგან პოეტი ცვილირით იწვის, შეშლილ მუზების ბილიკებს ერთვის, დგას ჯარისკაცად მამულზე ფიქრში, ერისკაცობა სხვაგვარად ესმის. პოეტის მსგავსად ვერავინ გეტყვის,. უხმოდ, უსიტყვოდ ნამღერი ლექსით, რომ სიყვარული ეს არის ღმერთი და ღმერთის ენა პოეტებს ესმით. პოეტის მსგავსა არავის უყვარს, არავის ტკივა პოეტის მსგავსა. მზის რო იალზე მთვარე რომ უკრავს, პოეტი უფლებს აცეკვებს საკრავს. ჯვირფასო მეგობრებო, საქართველოს მომავალი დგას ჩვენი ახალგაზრდების რო იყვნენ ზედა მხრებზე. თუ ესენი ძლიერები არ იქნებიან, არ არსებობს საქართველოს არსებობა. და მე ამაყი ვარ, რომ ერეკლე არის თელავის პირველი საჯარო სკოლის მოსწავლე და მან აი ეს წიგნი გამოსცა 14 წლის გახლავთ და ტიბეტური საგანძური. არის როგორც კარგი პოეტი, ასევე არის კარგი დეკლამატორი, არის უნიჭიერესი მოსწავლე და ვუსურვოთ მას, რა თქმა უნდა, წარმატებები თავის პირად ცხოვრებაში და უფრო მეტი გაეკეთებინოს ერისთვის. აი ეს ადამიანი თვითონ არის ერის საგანძური. ძვირფასო დამსწრე საზოგადოებო, დიდხანს ვფიქრობდი მე რა სიტყვებით მომემართა თქვენთვის და საიდან დამიწყო საერთოდ ჩემი საუბარი და ვიფიქრე და ბოლო-ბოლო ჩვენ ბრწყინვალე 7 ივლისის შაბათი დღეა დღეს ქრისტე აღზრდა. ყველაზე ძვირფასი სიტყვები და აი ამ სიტყვების წარმოთქმა ჩვენ ვაძლევთ თამამად იმის უფლებას, რომ ჩვენი სულის უკვდავება ვირწმუნოთ. რის გარეშეც არაფერი არ გამოვა. ეს არის ძალიან კარგი წიგნი, უმაღლესი მე ეხლა გადავხედე, სულ ახალი მოსული ვარ, მაგრამ რასაც გადავხედე მე აქ ისეთი ლექსებია შესული, ისეთი ხალხია შესული. მე მიჩნდება იმედი იმისა, რომ საქართველოს ვერავინ არ ჩახლაყავს და მოერევა. კიდევ 1000 ასეთი წიგნი გამოგვეცეთ. დიდი მადლობა ქალბატონ მანას და კიდევ უამრავი ასეთი პროექტი წამოგვეწყოს ღვთისმადელთა და ქართველ კლაპიების ჯინაზე, რაც მთავარია. მინდა რომ ერთი ჩემი ლექსი წაგიკითხოთ, სულ რამდენიმე სტროფია დიდხანს არ შეგაწყენთ თავს. უსათაურო. ქართლის წარსული და აწმყო მომავლით ამას გვაუწყებს, არ დაკნინდება ლონგმირი თუ ცხვარი ბღავილს დაუწევს. ლონგმირობისთვის მთავარი სწავლის ძალი და ქონია, ბატონის შეცვლა უსწავლელს თავისუფლება ქონია. მტერზე მარტო ხმლით არასდროს ამოიღრება ჯავრია, ამით გადავრჩი თუ არსებობთ, იარაღ ჩვენთვის ჯვარია. თუმცა თუ საზღვარს გადმოსცდენ, ნახავენ თბილთა ხრჭენასა, ვის უცოცხლია ამ ქვეყნად დიდხანს ქართველთა მძლევარსა. ღვთის სიყვარულით ერთგულად მოხდება მტრების გატანა, ქრისტეს წამების შემდგმად სამ დღეს იფარა სატანამ, თუმცაღა მისი ზეიმი უფლის აღდგომით დამთავრდა, ისევ დაჯდება მუხაზე უმანკო მტრები ქათამი. მეგობრებო, ძალიან დიდ მადლობას მოვახსენებ ერეკლეს დღეს აქ მომბრძანებისთვის და თქვენ მიხვდით ალბათ, რომ მიუხედავად იმისი, ეს არის ბავშვი, ხომ არ იცვლება სტუდენტი არ არის და ჩამოყალიბებული ადამიანია, მიუხედავად იმისი, რომ ბავშვია. ამიტომ თავისი სიძლიერიდან გამომდინარე მე უფლება არ მქონდა, როდესაც გადავხედე აქ ლექსებს, რომ აი ამ კრებულში არ შესულიყო. არც ერთ დიდ პოეტს არ ჩამოუვარდება ეს ადამიანი თავისი ნიჭიერებიდან გამომდინარე. გილოცავ გილოცავ ამ ყველაფერს, რომ ამ დიდებულ კრებულში ხარ. მე მინდა რომ გითხრა, რომ ეს კრებული მოთავსდა ერის საგანძურში, ბიბლიას ახალება და ვეფხისტყაოსანთან ერთად იღებს ეს ჩვენი კრებული და ეს არის შენთვის სიამაყე. ეს იშვიათი კრებულია საქართველოსთვის, იმიტომ რომ ყოველთვის ვცდილობთ ხოლმე, რომ მეტ-ნაკლებად რაღაც შემოვიყვანო ისეთი პოეტები, რომლებიც მართლა ცოტა რამით მაინც გამოირჩევიან. ძალიან დიდი მადლობა და გილოცავ, წარმატებებს გისურვებ, ჩემო ძვირფასო. მე მინდა ეხლა ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი გაგაცნოთ. აი ეს არის ჩემი მეორე კრებული, რომელიც არის სასიგნალო წიგნი საბუე და საბუელები. მე გახლავართ საბუელი და ეს არის 600 გვერდიანი სასიგნალო წიგნი, მაგრამ ეს წიგნი იქნება 705 გვერდიანი. აქ შეყვანილი მყავს ჩვენი სოფლის ეპისკოპოსების სასულიერო პირები და რამდენიმე ეპისკოპოსია და. თვით გენიალური ეპისკოპოსი პეტრე იწოველი ჩვენი სოფლელი გახლავთ და ათონის მთაზე რომ მოღვაწეობდა და იერუსალიმში ის ყველა ფრაზები აღნიშნული მაქვს აქ, რა თქმა უნდა ესენი მაქვს ამოღებული არქივებიდან და ყველა აწერია თავისი შემდგენელი, ვისგან არის ეს შედგენილი ტექსტი აბსოლუტურად და ამოღებული მაქვს ოპერის მსახიობები, პირველი მედუდუკე ქალი ანა ვარდიაშვილი, რომელიც იყო ჩვენი სოფლიდან, ესე იგი პირველი ავიაკონსტრუქტორი გიორგი ბერიაშვილი, რომელიც გახლადაც წაზიდა სოჭდომის უფრინავი რომ გამოიქონა და სხვადასხვა ჩემი თვით ვფრინავდით, ჩვენი სოფლელი იყო და აი ასეთი ადამიანებით არის თავიდან ბოლომდე შედგენილი ეს წიგნი. მომღერლები, რომლებიც ამჟამად მოსკოვში არიან, ჯუმბერ ჯანდიერი გახლდათ ჩვენი სოფლელი და სულ ასეთი პიროვნებებით აქვს შედგენილი ეს წიგნი. რამდენიმე დღის წინ მე ვიყავი მეუფე ალავერდელთან, მინდოდა ეს, რადგან ცოტა ახლოს იყო მაინც მასთან მივედი და გადაათვალიერე ეს წიგნი და მითხრა რომ ეხლა მე ვუთხარი უკაცრავად, ეხლა წავალ, მეთქი რომ არაო, რას ამბობ, ვერ წახვალო, ჯერ ეს წიგნიო კარგად უნდა გადავათვალიერო, იმიტომ რომ ისეთი პიროვნებებით ყავს შეყვანილიო, რომ ნაწილობრივ მაინც უნდა ვიცნობდეო, ეხლა ვერ წავიკითხავ თავიდან ბოლომდეო, მაგრამ რასაც შევძლებო და როდესაც დახურა ეს წიგნი და დადო და კითხა რომ სად შევიძრულო ეს წიგნი. აი ჩემ სიხარულს საზღვარი არ ქონდა, ესე იგი ყველა არ მიშრომია მაშ ამ წიგნზე და რადგან მეუფეს მოეწონა, ვირ წასაკითხა და მე ვუთხარი როგორ გეკადრებათ კი არ იყიდით და ამ წიგნს მე გაჩუქებთ, რა თქმა უნდა, როცა დავბეჭდით, ეს არის სასიგნალო და აუცილებლად მოგართმევთ მეთქი ამ წიგნს თქვენ. და ძალიან დიდი მადლობა მეუფეს, მეუფე ალავერდელს, აღბას, იმის გამო რომ ამ წიგნში დაინახა ის დიდი შრომა, დაინახა ის ადამიანები, რომელიც ამ წიგნში იყვნენ შესულები და დაამატა, რომ ეს წიგნი საქართველოს ნებისმიერ კუთხეში აჩვენეთ ყველა სოფელსო, რომ მსგავსი ვიღაც იქნება, რომ შეძლოს თავის სოფელზე ასეთი წიგნი გამოუშვასო და აი სწორედაც ამიტომ დღეს უფრო მნიშვნელოვანი ადგილი არ მიექნებოდა ამ წიგნის გასაცნობად, რომ გაიგოს ჩვენს, რა თქმა უნდა, საზოგადოებამ, საქართველოს საზოგადოებამ და აი ბატონებო, ეს წიგნი გახავთ ეს და ნებისმიერი ჩემ სოფლელი ელოდება გულის ფარცხალით, როდის გამოვა ეს სრული ტირაჟი, რომ მათ სახლში ქონდეთ, რა თქმა უნდა, და ამაყობენ ამ წიგნს. აი ეს ჩვენ ყოველთვისა გვაქვს ხოლმე მინი პოეზია, 3-4 ლექსი, ბავშვები კითხულობენ ხოლმე ამა თუ იმ პოეტისას და დღევანდელ ჩვენს ღონისძიებაზე მამა სერაფიმე აი ეს გაბრძანდით დღეს თქვენი პოეზიიდან ბავშვები წაიკითხავენ ლექსებს. გიორგი ქენქაძე ხო? მამა სერაფიმეს ეს მოულოდნელი სიურპრიზი იყო ამ ადამიანისთვის, არ მithქვია და თეთრს ვეუბნებოდი, როდის მოვა ეს ადამიანი, რომ წავაკითხოთ მეთქი ბავშვებს და მოგესალმებით სულ ყველას. გილოცავთ პოეტების საქართველოს მერვე ტომის ბაბადებას. მადლობელი ვარ უფლის, რათა მომეცა შესაძლებლობა ამ უძვირფასეს ადამიანებთან თქვენს გვერდით ყოფნისას. ახლა კი გაგიკითხავთ მამა სერაფიმეს ლექსს. მინდა დავწერო ისეთი სიმღერა, იმედით სულ თქვა რომ შემიკრა ფიქრებმა. გადაწვდნენ სამყაროს და მათი მიგნება, თვით სიმარტავეშიც არ გახდეს დილემა. ხანდახან ხდება რომ ამინდი ირევა, ანკარა წყალიც კი ხანდახან იმღვრევა. ძნელია ხანდახან იმღერო სიმღერა, რომელსაც რწმენა და იმედი სჭირდება. მაგრამ თუ გულიდან ამოდის დიდება, გრძნობ თავისუფლება თუ როგორ იზრდება. თუნდაც რომ გიტარის გიმტყუნავ სიმებმა, სიმღერა ხომ მაინც გიწევს და გიწევდა, ისწავლე იმედით, რწმენით და ტკივილით, იდუმალ კოსმოსის საწყისის მიღება, ჯვარცმული სამყარო სულიერ სიმწიფით შეიცან, დროის თვით სივრცეში დილება. მიხვდები თუ როგორ შეიგრძნეს ფიქრებმა, რომ წუთი სოფელში უკუღმა იწყება, ჯვარზე ცმუნდს, როდესაც შეხვდები ვლინდება და მაშინ იწყება შენ სულში მხილება. მინდა რომ დავწერო ისეთი სიმღერა, იმედით სულ თქვა რომ შემიკრან ფიქრებმა, გადაწვდნენ სამყაროს და მათი მიგნება, თვითმარტოობაშიც არ იყოს დილემა.. მოგესალმებით ჩემო ძვირფასო საზოგადოებამ. პირველ რიგში დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ეს ჩემთვის უდიდესი წარმატებაა, რომ თქვენნაირი უდიდესი ხალხის გვერდით მიწევს ყოფნა. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და ახლა მინდა წაგიკითხოთ ლექსი მამა სერაფიმისი. ენა ქართული. არწივი ვნახე ვავყორნებთან ბრძოლით გართული. გრძნობა ვნებებთან სიყვარულში გადახლართული. თვით სინატიფე სილამაზის ფეხქვეშ გართხმული. წმენა გონების სიმკაცრესთან ზმენით აღთქმული. ფიქრი მეტყველი სიცხადესთან ჯვარზე გაკნული. ცნობიერება ყოფის მორალ სამართლით თმული. ყოფნა არ ყოფნის კარიბჭესთან გადამალული. ლაზარე ვნახე სამარესთან ღმერთ გამართული. ასობ გერებით თეთრ ფურცელზე კალმით ლართული. ასომთავრული ხუთსურ მხედრულ გამოპრანჩული თავისუფალი ნებას ნესთან მძიმად ასხმული მუდამ ზიარი სიტყვა ღმერთთან ენა ქართული. არწივი ვნახე მილწდომელ ცამდე ასული ყოფიერება ყოფის მიღმა ნებად აღსული ენა მამულში სიყვარულად გადახლართული. სარწმუნოება ცნობიერი ვის სახლ. მეგობრებო, ნატალია ძურაია გაჯილდოვდება ჩვენი ორგანიზაციის მიერ ლიაკო გოგებაშვილის სახელობის საპატიო დიპლომით მზე შინა და მზე გარეთ. ბარბარე ჯანაშიას, ხო? ბარბარე ჯანაშიას მე აღარ წარვადგენ, იმიტომ რომ თქვენ კი არა მთელი საქართველო და საკვარგარეთ იცნობთ უკვე ნამდვილად ამბავს. მოგესალმებით ყველას, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ მიმივიდეთ და კიდევ ერთხელ ვარ თქვენთან ერთად. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია რომ აი თქვენთან ერთად ვარ და ამისთვის ძალიან დიდი მადლობას ვუხდი ქალბატონ ძალიან დიდი მადლობა. მე წაგიკითხავთ მამა სერაფიმეს ლექსს აპრილის აღსარებად. სადღაც განვირფის ნომში აპრილი და გულის თქმების მუდამ წრიალი ან ცხოვრებაზე ფიქრით დაღლილი წუთი სოფელში თხემ წვავს მზიანი. აღარ მნებდება აღვირ ახსნილი ფიქრი სულ მუდამ ოხერ-ტიანი ამ გაზაფხულის მკერდ გადახსნილი ბნება გრძნობების თხეა დრიანი. ისევ განვირფის ნომში აპრილი დიდ ქურუმი მრავალფრთიანი და სულ ახლახან სულთან გაყრილი ისევ ჯვრის წერის ხვდები ზიანი. წამომეწევა აპრილის მარხილი წუთი სოფელში ოღონდ გვიანი სიტყვა ამ ლექსში რითმით დაჭრილი ჭრელი აპრილის ჩვენი შრიანი. თავისუფლება გრძნობით აღსნილი და მეთანხმება გულის ფრიანით რომ სიყვარულის ჩვენი სათქმელი უთქმელი წყალშიც იწვის ზიანი. თუმცა განირბის ნორჩი აპრილი და წუთი სოფლის დღემ წვავს მზიანი არჩევანი კი ცაში აჭრილი ამ უცნობი კლავს მადლიანი. მადლობა. ასევე წაგიკითხავთ ჩემს დაწერილ ლექსს მონეტებაზე, როგორც იცით, ჩემი მამიკო არის საზღვარგარეთ და მე ძალიან მიყვარს ჩემი მამიკო და როგორც იცით, მე ვიყავი ცოტა ხნით მასთან და ძალიან მომენატრა რაც შემოვიდი და მინდოდა მონატრებაზე დამეწერა ლექსი. ამ ლექსს ქვია მონატრება. სულ მენატრება ჩემი მამიკო, სულ ვენატრები მე ჩემ მამიკოს. ეს მონატრება ჩვენ და ბებე და მონატრებულო ჩემო მამიკო. სულ მენატრები ჩემო მამიკო, სულ გენატრება შენი პაპიკო. მონატრება რა დაგიშავე, სულ მე რომ ვნატრობ ჩემს დგნელ მამიკოს. მე შემიყვარდა ეს მონატრება, ნატრად ქცეული ჩემი მამიკო, გთხოვ მონატრებამ არ მომანატრო, სულ ჩემთან იყოს ჩემი მამიკო. ბარბარე. მივაწიე ჩვენი ორგანიზაციის მიერ დაჯილდოება საპატიო დიპლომით სახელწოდებით ნორჩი პოეტი. მამა სერაფიმე ქართულ ენა ლიტერატურაში სისტემატიური შეტანილი წვლილისთვის დაჯილდოვდება საპატიო დიპლომით. ნატალია წულაია წაიკითხავს შემდეგ ლექსს. ეს გახლავთ ჩემი ლექსი დროშა. წუხლ სიზმრად ზეცის თაღზე აფრიალდა დროშა, გამარჯვების სიმბოლოდ და სიხარულის ნიშნად. არ დაუშვათ, ცა გაზიდეთ საქართველოს დროშა, სულს მზარი არ გავჩინოთ, აღარ მინდა მოცდა, ზეცის თაღზე აფრიალეთ საქართველოს დროშა. ბევრჯერ მტრებსაც გაუთელავთ ეს სიწმინდე ერის, რომლის კალთას ხუთი ჯვარი მხსნელ მცველა და შვენის. ასწიეთ, აფრიალეთ, ცა გაზიდეთ ზევით ქართულ დროშას წინაპრები სახელები შვენის. ეს სიწმინდე ერის განძი ლაჯვარდებში ჩქერდეს, გმირთა სისხლი ელავს მასზე დროს, სულს რომ შეჩერდეს. ერო, ბერო, გესმით ჩემი, მშვიდად მსურს გათენდეს, მტერთა ხელი შეიმუსროს სამშობლოსა რთელდეს. გმირთა, სულთა სადიდებლად მუხლ-მოყრით შეჩერდით, ქართლის დედა გევედრებათ, გონს მოეგეთ გაჩერდით. ღვთისმშობლის და უფლის ლოცვა შეისმინე ერო, ბევრჯერ ფეხით გამითელე საქართველო მტერო. ჩემი ერის გმირ მამებმა ტვირთი მხრებით ზიდეს, ცადაწვდილი დროშა დღემდე არ ვის აგლეჯინეს. მეფედ მეფის კაბის კალთას არავინ არ შეეხოს. ჯიში შიშის ზარის ცემით მტერი კვლავ დაემხოს. ასწიეთ, ასწიეთ, მაღლა ასწიეთ საქართველოს დროშა, ქართლის დედის ცრემლის ზღვრა და წუხარება მორჩა. სიტყვა გადაეცემა პოეტს ქალბატონ ვერიკო პარტიზანიშვილს. ჩვენ განსაკუთრებით ბავშვები შედგება. აი ეს მიხარია ის მასწავლებლები, და აი ასეთი ბავშვები იზრდებიან ჩვენს საზოგადოებაში. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საყვარელი, ძალიან ლამაზი და ძალიან ნიჭიერები. მოდი საქმეზე. აი ეს კრებული, რომელსაც მე საოცრებებს ვეძახი და ეს მერვე საოცრებაა ლიტერატურაში, გილოცავთ ამ კრებულის დაბადებას და ვულოცავ ქალბატონ მანანას ამ დიდი შედევრის, ამ საგანძურის შექმნას. ალბათ ამ წიგნის სახელი, ისევე როგორც ქალბატონი მანანას სახელი, ოქროს ასოებით ჩაიწერება ჩვენს ქართულ ლიტერატურაში და საგანძურში, იმიტომ რომ ეს ის საქმეა, რომელსაც თითოეული ჩვენთაგანი უნდა აკეთებდეს და რადგან მეც მასწავლებელი მქვია და დღეს ძალიან ამაყი ვარ იმ ბავშვების მოსმენის შემდეგ, დღეს სხვა ლექსის წაკითხვას ვაპირებდი, მაგრამ წაგიკითხავთ ლექსს მასწავლებელი. ცხოვრობდა ჩუმად, თავისთვის, კრძალვით. ხან ჩუმი, ხანაც ნერვებაშლილი. მიგხაროდა სკოლაში, რადგან ის იქ გველოდა ხელებგაშლილი. და დღეს ბავშვებზე ზრუნვით დაღლილი, საუკუნეთა დამარცხებელი ჯოხის კაფუნით წელში მოხრილი ქუჩას მიჰყვება მასწავლებელი. სულში ფეთქდება თითქოს ნაღმივით, წლები ჩვენს გულში სანთლად რომ ენთო, ჩემი ლამაზი მასწავლებელი დაბერებულა თან როგორ ღმერთო და ჩახუტება მომინდა ისე, ვით ბავშვობაში. არც იუარა მომეფერა და ჩამიკრა გულში, მაგრამ არ ვიცი ვიცრო თუ არა. დრო თითქოს უცებ გაჩერდა წამით, ვერცხლის ფერებად იქცა ყოველი ჭკვიან თვალებში ისევ მოჩანდა ლაჟვარდის ფერი როგორც ყოველთვის. ჩვენის კვებავდა ცოდნის მარცვლებით, უციმციმევდა ყურთან საყურე, ახლა კი თავის დამჭყნარ ხელებით ქუჩის ძაღლებს და ჩიტებს აყურებს. გავშეშდი მის წინ, ვეღარ გავკოპდი, თმებს უწეწავდა სიო ჭაღარას, ერთ დროს ლამაზი მასწავლებლისგან დარჩენილიყო უკვე აღარა. თვალში ცრემლები იქცა ნიავრად, ვერ შევაკავე ცრემლის ჩუმჩუმი, მასწავლებელი თითქმის 80-ის. ისევ მლოცავდა ჩუმი ჩურჩული და ის წავიდა ჯოხზე დაყრდნობით. კვლავაც ამაყი, ღმერთის მხლებელი, წერში მოხრილი, ფიქრით დაღლილი, ქუჩას გაუყვა მასწავლებელი. არც ისე დიდი ხანია Facebook-ში შევეხმიანე ყველა ადამიანს, რომ მობრძანეთ, ჩვენ პრეზენტაცია გვაქვს და შევეხმიანე გურამ საფხაძეს, ბატონ გურამ საფხაძეს და ვითხრა, ვაიმე სად შემიძლიაო ეხლა გამოვედიო პრეზენტაციაზეო და რო დავინახე გამიხარდა და გამიტვირთა, რომ ვესტუმრა მაინც უარის მერე. რადგანაც იცის ჩვენი პრეზენტაციის ამბავი და ვიცი რომ ყველა ავტორს თითქმის ძალიან უყვარს და განსაკუთრებით უყვარს შემდეგი კრებული როგორი იქნება და ამიტომ ვერ მოიწმენდა და არ მოვიფიქრებდი სხვათა შორის იმ მძიმე ავადმყოფობის და ოპერაციის მერე რომ გვესტუმრებოდა. გთხოვთ ბატონო გურამ. მოგესალმებით უგვარელო საზოგადოებო. ისეთი აი ჩემი თავი მიკვირს საიქიოდან მობრუნებული და დღეს ცოცხალი ვარ ღმერთო არავის არ დაგჭირვებოდე საავადმყოფო არ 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 მივიყავი ისე მძიმე მდგომარეობაში როგორ მე ვიყავი ამ ზამთარში. არა გზა არა კვალი არაფერი მაშველებმა გატანეს რამდენიმე კილომეტრი ხელით და მერე ძლივად ჩავაწვიე ქუთაისამდე. მოკლედ აღარ შეგაკეთებ ჩემი თავგადასავლები, მოგილოცავთ ყველას ამ ლამაზი წიგნის დაბეჭდას, დიდ მადლობას რო გახსენებთ ქალბატონო მანანა, თქვენ და თქვენ კოლეგიას, ჩვენ დამაყურებთ ღირსეულ ქართველებს აქ რომლებიც არც ერთ წიგნის პრეზენტაციას არ ტოვებენ და თავიანთი შემოქმედებით გილამაზებენ ამ სამყაროს. მე თქვენი ძნება წაგიკითხავთ ერთ პატარა ლექსს, რომელიც ეძღვნება ისევ და ისევ ჩვენი ბერძნული საქართველო და იმას, რომ ჩვენი მიწები, ჩვენი სოფლები იცლება და ტკივილი არის იგივე რა, არაფერი სასიხარულო და საამაყო აქ არაფერია, გული მწყდება. ხილით სავსე კალათა მოაქვს გოგოს მადლიან, თვალმა ოფლის შენიშნა შუბლი დონიდან ნამდვია, მოგვარის შავტუხა ცქრიალა და ლამაზი, ძალზე ჩვენის დალოცვილს ეშყიანი თვალწამი, არის უფროს კლასელი დაქმრის, თანაც ღიღინებს, ყოველ შემთხვევაში უტოვებს პოზიტივს და ღიმილებს, ჭირის კუდის ქვემორეთ თითქოს უფალს მოურტავს, ბეჭებზე დაფენილი შავი ტბები მოუჩანს. ტბები, თანაც რა ტბები, რომ ხიბლავენ ისეთი ნიავზე მონარნარე დაბურხული ფიშერი, სუსტ მხრებსა და მაღალ ყელს, ვაგე აფენს ღიმილებს, ოხტამ კერპს ან ყევან კი მოუჩიქავთ გვირილებს. გოგო ბებო ბაბუას შველი სოფლის საქმეში ხშირად ნახავ იმასთან ბაღჩასა თუ კანებში, მუდამ ჭიჭინობელობს, მუდამ ხასიათია მისი პატარა გული მოთხრებით სულ სავსეა, მაგრამ მალე ჩიტივით ესეც გაგვიქვინდება, განათლების სექტორში სწავლა რომ დაიწყება,. მისი წასვლით გულაში სიმყუდრობა დადგება და წინასწარ ვიცი რომ ყველას გული დაგვწყდება, გული მწყდება მასზეც რომ ლამპრები ჩავსებული სავსე სოფელს არ შერჩა არც ხალხი არც ბავშვები, სანამ უნდა ველოდოთ წინ ზღვასა და მატებას, ქართველებსაც ხომ გვინდა ვეღი მატება. ეს პატარა გოგო იყო ჩემი შვილიშვილი და ზაფხულზე როგორ ჩამოდიარ ხოლმე, აი ამ დამაწერინა ამ იმან და წავიდე და უძლიერესი წმენსკი პოეტი მეგობრებო, რომელსაც შესანიშნავი და შედევრი ლექსები აქვს და ყოველთვის დრევლით იგრძელებს თავის და კითხულობს თავის კუთხეზე ლექსებს და პოეზიას. საბადო ქართველებო, მოგესალმებით, მოგილოცავთ წინ მოლეწრეებს, ქრისტიანულ ყოველივე კარგს ვიღებთ და რაც მთავარია, კი არ გარიგებთ რაც წინასკენ გასწორებთ, მაგრამ ჩემი და ვეტყვით იმას, რომ დროს ვერ შევაჩერებთ, არც ვერ დავიკარგებთ, ჯანმრთელობას ვერ ვისესხებთ და სიყვარულს ვერ ვიყიდებთ. ძლიო სიხარბესაშვილსას, რომელსაც ადამიანი და კაცობრიობა დაუყოვნი. ამიტომ ვიყვარდეთ ერთმანეთს, მოვეფეროთ ერთმანეთს და ჩავიყვრეთ რო შეიძლება. როგორც ეხლა ეს ყარები რომ გამოვიდნენ ამ ადგილას რომ ბალე მე მეორე გავიყვარე ყავ. 59 წელია მესხეთის სახელმწიფო თეატრსა და კინოს მსახიობი ვარ და ესეთი ბავშვები და წაკითხული ლექსი მე არ მინახია. ეს კარგად ვეთყობი. თინა ყამბაშიძე იყო ჩემი მასწავლებელი მეტყველებისა, მაგრამ ესე წაკითხული ამ ბავშვები რო კითხულობენ დამუშტი. ამიტომ მე ორ ლექსს წაგიკითხებ, ორ ლექსს. ერთი რომელიც რო ამ წიგნში არის უკვე და ერთიც რომ მოვდიოდი მაშინ დავწერე ერთმანეთის მოგვარებით ჩემო ქართველებო, კავკასიის მთიდან მოვდივართ, ტიგროს ევფრატიდანა, ქალდევებთა ჯიშის ვართ ურის სათავიდანა. აბრამის შვილები ვართ დიდი ოჯახიდანა, სემის ედისიდან ვართ მოსეს თაობიდან. გრალიანიდანა ვართ ასურ ხეთებიდანა, ურარტუდან მოვდივართ გილგამეშებიდანა. ხალიბების მეუღლის ვართ ფოლადის ფრთობიდანა, ნინევეიდანა ვართ ოქროს ჩამოსხმიდანა. სავილიელები ვართ სასპერთის პერიდანა, იბერიელები ვართ დიაოხებიდანა. უბანის ოჯახიდან მესხი მუშკებიდანა, მიდიიდან მოვდივართ გორდიენებიდანა. კაბადოკიიდან ვართ მოძმე ხეთებიდანა, რამესის ოჯახიდან რამის ხეობიდანა. შუმერებიდანა ვართ ხალხო ტაო-კლარჯეთიდანა, შავშეთ-რუშეთიდან კოლა-არტანიდანა. გორგასალთა მოძმის ვართ ბაგრატოვანიდანა, ქრისტეს ერთგულები ვართ წმინდა მამებიდანა. ვაზის სამშობლოდან ვართ თიხის ქვევრებიდანა, 8000 წელს რომ ითვლის პაპის პაპებიდანა. მთლი მხედრია მიწა-წყალი ქართული, ეს ლამაზი მთავარი სისხლით შემონახული ასურელი მამების აგებული ტაძრები წმინდა ნინოს ნაკვალევს დღესაც ისევ გავსქებთ. კატონიკე დედოფლის აგებული ტაძარი ანისიდან კვლავ გოცავს მისი სულის ლამპარი. ჩვენ რასაც გვაქვს ქართველებს ყველასათვის ნაკრული უფლის კვართი მცხეთაში სვეტიცხოვლის მამულში. ქართველების მხვედრია ის რაც გამოვიარეთ უფლის დიდი წყალობით აქამდე მოვიტანეთ. ქართლოსი და ებროსი, ქარგამოს კავკასოსი, ქართული ღის ენია დღევანდელი სასწრაფი. ეხლა დავუწერეთ დღევანდელ ჩვენ ქართველობას და დღევანდელ ჩვენ ცხოვრებას. ქართველი რომ არ იყოს, სამყარო მოიცმენდა. ქართულ ენის იუმორს ვერასდროს მოისმენდა. ქართულ შემოქმედებას ვაზის ფერზე დაღუპვის სტუმართ მოყვარეობას უცნობისთვის ნაცნობს. ზეცისა ნათება საქართველო მიწისა, დედამიწის მშვენება განიმიზდა სიგრძისა. მოქათული მთაბარი მაჭილსავსე ქვევრების სანთელის ნაზი სუნელის მღვიმეები ბერების. ედემისა მოთხისა შვიდფეროვან ფერებით სიყვარულით გულსავსე მოძმეერთა ენებით. ერთმანეთსა ვერ ვუთმობთ ამ დალოცვილ მიწაზე, რაც კი რამ გაგვაჩნია მიგვინდია სხვისაზე. რა ცოტა ეს ჩვენი წლების წუთი სოფლისა, მისიერი ცხოვრების ჩვენია თაყოფისი. რასაც არ უფრთხილდები ერთმანეთთან ბრძოლისას, ვისი ფასის არ ვიცით უპირველეს ყოვლისა. მეშენობთ. აი ეს ვისწავლეთ, მოეფეროთ, ჩავიყვრათ მის ერთმანეთთან, ვთქვათ, ყველაზე. აი. გაიხარე. ქალბატონი ეკა ბუღა, ხო? მოგესალმებით. ისევ ამ ფრაზით, ქრისტე აღსდგა, ქრისტე აღდგა. მოვდიოდი აქ და არ ვიცი, აი გულის ქარით ისე გახარებული, გაბრძენებული, მე ამას ვეძახი ხოლმე სულის ზეიმს. და დიდი მადლობა ქალბატონ მანანა სამხურაშვილს ამ პროექტისთვის, უკვე მერვე ტომია და რა ვიცი, ძალიან მოხარული ვარ და ყველას გილოცავ. ვინც კი მოხვდით ამ წიგნში. ჩემ ლექსს წაგიკითხავ. ბერი ღვთით კურთხეული რომ არ გადაშენდება. ვიცი ჩემი გრძნობები ეხლა უფრო დიდია და წარსულთან განგული უფილავი ყიდია, მე მგმური ვარ ცხოვრების, ჩემი და მაქვს ტვირთია, წმინა მომავალისა ყველა მერზებილია. რჩევას მივცემ სულ ყველას, ჩემს მომავალ თაობას, რომ პატივი მიარღონ დიდ წინაპრებს ნაომარ. შვილები კი აღზარდონ კვლავ რუსთველის ენითა, და უფალი ადიდონ სუფთა წმინდა წმენითა. უფლის სიყვარული და მშობლის ჰქონდეს რიდია, ამ ორ გრძნობას ემონეთ სხვა ყოველი ფლიდია. მინდა მომავალისა რომ ვიხილო გმირობა, მტერს რომ თავს არ დაუფრით, ამის მომცეთ პირობა. დედამ თუ კი აკვანი სიყვარულით გიღწია, შენით რო იამაყოს მაშინ ამის ღირსია. ეყო ამ ჩემს ქვეყანას, რაც რომ მცრემლი აწვიმდა, თუნდაც მკვდარს ჩამომძახეთ საქართველო გავწყინდა. გრძნობით დააგუგუნეთ, დაიმღერეთ შავლეკო, მტერმა ჩვენი საზღვრები აწი ვეღარ წალეკოს. გამაგონეთ ძახილი საქართველოს დიდები, ბრძოლით უფრო ავმაღლით და დღითი დღე ვიზრდები. მიწას აზანს არ ედებდეს ქართველების გენია, გთხოვთ რომ არ დაივიწყოთ საქართველო ჩვენია. დასასრული გვენახოს სისხლისმღვრელი ომისა, დიდი რწმენით შერაღოთ კარი ამბიონისა, გამარჯვებულთ გვესმოდეს ისევ ჰიმნი ქართული, სამშობლოს სიყვარული გულში გქონდეს ჩართული, თუ ტაძარი რწმენით და სიყვარულით შენდება, ერი ღვთით კურთხეული აღარ გადაშენდება. ასპინძიდან აქამდე მგზავრობას მჭირდება 4-5 საათი. გუშინ რომ მოვდიოდი საღამოს 10:30-ზე ჩამოვედი თბილისში და სანამ ჩამოვედი, ერთი ხელის მოსმით რაღაცა პატარა სიტყვა და ლექსი თავისთავად მოვიდა, რომელიც არ გამიშავაშინებია. წავიკითხავ აი ამ სწრაფად დაწერილ სიტყვას და ლექსს. მხოლოდ სათაური დავურთე. მოგესალმებით ყველას სიყვარულითა და უღრმესი პატივისცემით. თუ საზოგადოება ან ადამიანი მხდალია, ივიწყებს წარსულს და ქედს უხრის ბოროტებას, მაშინ მას არაფერი ეშველება, სამუდამოდ განწირულია. ჩვენ ჩვენს სამშობლოს უნდა ვემსახუროთ და არა იმ ადამიანებს, რომლებიც სამშობლოს მომავალს უნგრევენ. ღირსებაა სამყაროში ყველაზე ძვირფასი სამკაული. ეს სამკაული კი ადამიანის ადამიანურ წრეს კრავს, ქველმოქმედებასთან, კეთილქცევასა, ზრდილობასა და ცოდნასთან ერთად. ვისაც ის გააჩნია, ის გულწრფელიცაა. ეს კი ფარია, რომელიც ყოველთვის დაგვიცავს სხვა ადამიანებისაგან. ჩვენ ბედნიერებისათვის შევქმნა შემოქმედმა, ასე რომ უნდა ვიბრძოლოთ ბედნიერებისათვის და ვეცადოთ ღირსება დავტოვოთ, უმთავრესი ქონება და უძვირფასესი ძღვენი მომავალი თაობებისათვის. ჩვენ ყველა აქ სწორედ ამიტომაც ვართ. ჩვენი პოეზია ამას ალბათ აკეთებს და გააკეთებს. ის კლავს დატოვებს. მას სხვადასხვა ადამიანები სხვადასხვა გზით და საშუალებით აკეთებენ. ჩვენ კი პოეტები საქართველოსი ამ წიგნის თანაავტორები. რომლის სულის ჩამბმელი ქალბატონი მანანა სამყურაშვილი და ბატონი თენგიზ ქანწულაია. უღრმესი მადლობა მათ და უღრმესი მადლობა თქვენ ყველას, ჩვენო ძვირფასო ქართველებო. ეს წიგნი ძვირფასი ძღვენია საქართველოსათვის. ამიტომ ვიყოთ ის, ვინც ვართ. ყველამ ვაკეთოთ ჩვენი საკეთებელი. მინდა ყველა გავიხსენოთ გერმანელი ბლუმენ-მანის მეცნიერულად დასაბუთებული ნათქვამი: კაცობრიობის გაჩენის ადგილი დედამიწაზე ყველაზე მაღალი ალბათობით რეგიონი კავკასიის სამხრეთი, ანუ საქართველოა. ესე იგი, ადამი, ევა საქართველოში შეიქმნაო. ამიტომ ქართველები უნდა ვუფრთხილდებოდეთ ერთმანეთს და სრულიად საქართველოს. და თქვენ ყველა პოეტები საქართველოსი, მისი ავტორები და თანაავტორები შეიძლება იყოთ სხვანაირები? არა, რადგან თქვენი პოეზია თქვენი სული და გულია და ის შენ ხარ. და ვცდილობთ ყველას გულზე გაიაროს ჩვენმა სათქმელმა, ყოფილიყოს ყოველთვის ჯანსაღი, ჯანმრთელი, მოაზროვნე და მამაცი. ეხლა ერთი ხელის მოსმით გუშინ დაწერილი ლექსი. განგება. ღმერთო, ეს რა დრო დაგვიდგა ქართველი მღერის მტრის ხმაზე. სამშობლო არაფრად უღირთ, ეშმაკს უჭირავს სათავე. ვერ ვინ გვიშველის ჩვენს გარდა, ვალი არა გაქვს, არა გვაქვს ქართველებს და წინაპრების პათოსით ველაპარაკობთ სხვა ერებს. დრომოვა ამღერდებიან სხვა ხმაზე, მაგრამ განგება გასწირავს ჯოჯოხეთს და ასამარებს. სამშობლო დედის ზუზური შხამად ექცევათ ყველასა, ჩვენ კი ღმერთი არ გაგვწირავს, თბილად დავჯდებით ყერასა. არ შეგვაშინოს დღეს ყოფის ბედმა, ჩვენი სამშობლო მოხატა ღმერთმა ქართული გენით, მომრავლდა მიწა, ასე შეივსო ეს დედამიწა. ღვთისმშობელი არ გაგვწირავს, თუმცა ბევრი გვაცალა, იქნებ ყველამ ერთად შევკრათ საქართველოს კამარა და ერი გაერთიანდეს დღესვე, ხვალე კი არა, გაუმარჯოს ქართველ ერს და საქართველოს მთლიანად. ხალხო, ჩვენთვის ისტორია, წინაპართა სავალი, სამშობლო და ქართველობა უნდა იყოს მთავარი. მადლობ ყურადღებისათვის. დიდი მადლობა უფალს და თქვენ, რომ ამ ისეთად სადღესასწაულო დღეებში ყველა ჩემთაგანის გული ნამდვილად სიხარულით აავსეთ. გუშინ ჩამოვედი რაჭიდან, ერთი კვირა ვიყავი და ისეთი ტკივილიანია იქ მოგზაურობა. კი, ულამაზესი, სიხასხასია ყველგან, საავადმყოფო, აყვავებული ვაშლები, ატმები, ბალხები. მე დატკბები მართლა იდეაში მგონია თავი, მაგრამ მეორე მხარეს შეხედავ რაჭველი ოსტატების მოჩუქურთმებულ სახლებს, აინებს, რომელიც ჩამოქცევაზეა. აი უცნობ ვერ მოიფარება და ვერასოდეს და სხვა რეს ვაპირებ თქვენ ეს პატარა იმის მამისე რომ წაგიკითხოთ. შუყების სიჩუმე მკლავს. მივყვები ბავშვობის დროინდელ გზას, სოფელი ძველ სოფელს აღარ ატავს, ყურს უგდებ და უსმენებ გულის ხმას, ვეღარსად ყოლოობ ბაღსა და ძმას. ეზოში ბალახი, სიჩუმე მკლავს, მეზობლის სახლშიც არავინ ჩანს, ქარი აჭრიალებს აივნის კარს, არ გადმოდგება ამ ლამაზ ბანს. გულზე ბანანები მოვლენ ბაღს, აზი ვინ გასხლავს ტალაღის ვაზს. ვინ შემომტოფლის დაფნას და ვარდს, ხარი იმ დომველებს აღარ ახლავს. ცრემლებით გავყურებ ეკალს და ბარდს, ყურს უგდებ, რიომ ისევდიან ხმას. ატკბობდა სმენა სიმღერის ხმა, ახლა კი სოფლის სიჩუმე კლავს. უყვები ბავშვობის დროინდელ კვალს, ცარიელს უყები სიჩუმე კლავს. მოგესალმებით ჩემო საყვარელო ქართველებო. მე 40 წელია რუსეთში ვცხოვრობ და დღეს აქ მოვხვდი ამ პატარა ნატალია წურაიას მეთაურობით და მომიწვია ქალბატონმა მანამ. უღრმესი მადლობა ყველას. ბედნიერი მგონია ჩემი თავი, რომ ირგვლივ ქართველები მყავს. ყველა დაგლოცოთ უფალმა. სულ სხვაგვარია ქართული ზეცა, სხვაგვარად ათბობს სულს მზე ქართული. მთვარე ლამაზად ანახებს ღამე, გულში აფეთქდა ზღვა სიყვარული. ეს სიყვარული რითმებს ქარგავს და გულიც სიამით ხარობს ივსება. დღეს წმინდა ქრისტეს აღდგომაა და ამბიდებული დღე ზეცაც გვწინდება. წმინდა აღდგომას გილოცავთ ყველას, ჩემო ქართველო ერო და ბერო, დღეს საქართველოს მიწას ვკოცნი მე ვლოცავ, ვადიდებ და ვბედნიერობ. გარდაცვლილების საფლავს ვეხები, სათუთად ყველას ვიგონებ გულით, უფალს ვავედრებ ადიდოს ყველა ზეცაში მყოფი ცოდვილი სული. მათი სახელის სადიდებლად ვართ დღეს საფლავებზე ყველა გასული, ღმერთო ნათელში ამყოფე ყველა უცოდველი თუ ცოდვილი სული. ცოცხლებს მობმადლე უფალო ჩემო, აზრი გონება სინათლით სავსე, რომ შეურყეველ რწმენით ვიაროთ უფალო შენს დიდ ჭეშმარიტ გზაზე, შენი რწმენით და შენს ლოცვა მადლით აგვივსე ყველას ცოდვილი სული, რომ შევძლოთ ერთად ქრისტეს მიერ ნდობა, ერთობა და სიყვარული. ჩემო ქართველებო, ყველა დღე თქვენი მზის სხივით იყოს გაბწყინებული, გული ხარობდეს, სული კი იყოს სიკეთის მადლით დამძიმებული. სულ გამქრალიყოს ბოროტება და მას მიყოლოდეს სატანის კვალიც, დაგბედებოდეთ ყველას ულევად ღვთის მფარველობა, წყალობა, მადლი. დღეს მკვდრეთით აღსდგა იესო ჩვენთვის. ის ჭეშმარიტად აღსდგა აქ არის, არის და იქნება და იყოს მარად ჩვენი ცხოვრების დის თანამგზავრი. გული აგვევსოს სიყვარულით და სულმა იგვწყინოს კეთილფერებით, ქრისტეს აღდგომას გილოცავთ ყველას, მიღვარხართ გულში და გეფერებით. გილოცავთ პირველ რიგში აღდგომის წმინდანი დღესასწაულს ყველას, ფარავდეთ უფლის მადლი. ჩემს ლექსს სანამ შემოგთავაზებდეთ, მოგილოცავთ მანამდე ყველა თანაავტორს ძალიან ლამაზი ძვირფას წიგნის გამოცემას და აქ მინდა რომ აღვნიშნო, რომ აი ამ პატარებს რო უყურებ, ნერვიულობ. სანამ ესეთი ლამაზი ახალგაზრდები და მომავალი ქალო გვეყოლება, მანამდე ვერაფერი ვერ მოყოლება. გაგლოცავთ პატარა მომენტ შემოგთავაზებთ ჩემს ლექსს. მე ვწერ ქართულად, ვინაიდან ქვია ქართველი. მე არ უნდათ მედგა გოგებაშვილის ტკბილი ანბანი. თვით დიდი ვაჟა იყო თურმე ჩემი აღმზრდელი, მე სინდისი მაქვს ქართული და ალან მართალი. მე წინაპრებით მე ბრძოლი ვარ, არ ფერტება გული. თვით გორგასალმა შემასწავლა ბრძოლა მახვილით. მე ქართველი ვარ, ჩემი მიწით სახელ განთქმული და ხმას მივაწვდენ არემარეს ამ მოძახილით. მღერი ქართულად წერჩი მიცემს ქართული გული. ქრისტე უფალი შეგეწვიოს ჩემო მამულო. მე ქვეყანა მაქვს ლამაზი და ლექსებად თქმული, მთელს დედამიწას მირჩევნია ჩემი ჩაკრულო. ვცეკვავ ქართულად, წელს მიმშვენებს ქამარ ხანჯალი, მარად ვიდგები წინაპრების ამ ტკბილ მიწაზე. დიახ ვამაყობ ქართველობით რომ თქვა მართალი, სხვა სამშობლო არ მეგულება დედამიწაზე. ისევ ვიბინებს საქართველოს მთა და ველები, სულ შენზე ფიქრში უამრავი ღამე ვათენო. მე ყველა ლექსის გულში კვლავაც მოგეფერები, სამარადისოდ იდღე გრძელე შენ საქართველო. კიდევ ერთხელ გილოცავთ მეორე კრებულს. ეს ძალიან სასიყვარულო ამბავია, რადგან ცოტა უფრო მეტი ადამიანი ინტერესდება ამით. შემოგთავაზებთ ერთ პატარა ლექსს ჩემს, რომელიც რა თქმა უნდა კრებულში არ არის. ეს ლექსი ძირითადად კანის არის ქართველებზე. მე არ ყოლია ბატონო, ბატონად ყოველთვით ჰებია. ამ ქვეყანაზე მფარველი მხოლოდ უფალი ღმერთია, თავის უფლებას ჩვეული ვანო ტყვედ გამითენია. არ მიდადია დარჩენით საფრუდად მომიდგებია. საბრად მახვევებს ჭალები მინდორი ქვეშ საგებია. კამკამა წყაროს ცისკარზე ფოშით პირდამისვებია. ხან მაღლა ქედებს მოივია, სად ჯიხ და ჭიუხებია, ხან ბართა ბარა ბაკურ ბორცვებზე ირმები გამიდევია. არ მინაღლია სიკვდილი ხმალი არ დამიწევია და საქართველოს იარას იზოს ქვით ჩამიხვევია. ასეთი არის ქართული თურქს რჩეული ერი. ხელში ფიანო უჭირავს თვალ უქრდი დაფერწმუნებია. არც რუსი ბატონი, არც მონა დაუდგენია. აქ ბუნება ბატონი და დამყარებული ღმერთი. ქართული ბუნებანი ღმერთი ქალი. გილოცავთ და საფრთხის მწინაურებს სასწაულს, დიდი მადლობა თქვენ და ეს ჩემი ლექსები დარჩება რაც მგონი და თუმცა ალბათ არა. ალბათ არა. ბიბლიოთეკის არქივში შეიძლება, ფონდში შეიძლება და ელექტრონულ საიტზეა მსოფლიო ნახულობს ყველანაირად. თქვენ რუბერტ ქორწილი გავმართავთ ამ ზღაპრულ ცაზე და მთათა ჯარი მოჰყოლია მთის დამცველად. თერგი ღრიალებს მოდგაფლმა საკუთარ ხმაზე გული საყვილეს აღარ ცდილობს გამხევას. ალმური ასთით ჭიუხებში ჯიხვთა ქარატებს, არწივთა გუნდი მოთარე შორს ჩვეულ ნარნარი, ქარვისფერს აფროს მოცვის ჯარი დადგა ნარნარებს, უხვი მოსავლის დასფრომია წლეულს მარაგი. მთებში კვლავ მოჩანს თოვლის თეთრი ზოლის ტიხარი და აღმაღელებს მოსდებია ყვავილი ჭრელი. მელამაზება საქართველო სულით მდიდარი, არ ენანება მოყვრისათვის გაწვრთნილი ყველი. მადლობა. გიორგი ქენდაძე წაიკითხავს ლექსს საქართველოზე. გთხოვთ გიორგი. მე ტახტზე ვარ დაბრძანებული. ღმერთი რომ სჭედება ოქროს საჭრელით. ვაზის რქითა და ყურძნის მტევნებით მია მომკვათა კლდეზე ჩუქურთმით. ამი რანი ვარ მითი კაცთმა ტყვის. ოქროს ჯაჭვებით კლდეზე მიბმული. ყვავილ-ყვავილად გული მიხიუ მიფლითეს კავკასიონის ქედზე მიბმული. ქართლის დედაო თეთევანისა, მკერდ და შანთულის დედა დედოფლის. დაჭურისებულ შვილთა დიდედა, ცრემლის მდინარე აწუთისოფლის. პიტი ახშების მემით ნათრევი, ნაცემ ნარგვენი შუშანიკი ვარ. ფერმი ხმილი და ნაშიმშილები ქრისტე. მე შენი მონაზონი ვარ. მე დემეტრე ვარ. ბევრჯერ ომებში სასიკვდილოდაც გადადებული, გლეთით აღმდგარი ერისთვის და სამშობლოსათვის თავდადებული. მე ვარ დედა საქართველო გესმით გაიგეთ. ცხრა ძმისა და ცხრა ვაჟკაცის დედამშობელი, ამ ცისა და ამ ლაჟვარდის წარმომშობელი, სიყვარულით მტრის გულების დამათრობელი. ეს ლექსი გამოვიდა ბატონებო ჩემი ლექსი და გიორგი ქენკაძე დაჯილდოვდება იაკობ გოგებაშვილის სახელობის საპატიო დიპლომით მეშინა და მედალით. ძვირფასო მეგობრებო, პირველ რიგში გილოცავთ ყველა გულის დღესასწაულს, რომელიც დღეს სამზარია და მომავალ დღესასწაულს. საოცრება არის ჩემთვის დღევანდელი დღე, იმიტომ რომ მეშვიდე ტომის პრეზენტაციაზე მე ვიყავ როგორც ოპერატორი, ოპერატორის რანგში და საერთოდ წარმომიდგენდი, რომ ვარ თქვენ დიდი ოჯახის, წმინდა დიდი ოჯახის წარმომადგენელი წევრი გავხდები. და შემდეგ ბატონი თემო დამაკავშირდა დიდი სადამაცლო და შემოთავაზა და ბუნებრივია უარს ვერ ვიტყოდი, რომ ამ დიდი ოჯახის წევრი გამხდარიყო. მე ვამაყობ, რომ დღეს როგორც ავტორს ეს წიგნი ხელში მტკარს. იმდენად ვამაყობ, რომ დღევანდელ დღეს ვუძღვნი ჩემს შუათანაცმის მცველმას, ასევე ჩემი ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელს, რომელიც ჩემი დიდი გულშემატკივარი იყო ეთერ არქიმოდის ნასო გურჩაძის მცველს, რომელიც უკვე აღარ არის უფროსი თაობის წარმომადგენელი იყო და მოსწავლეთა აღზრდას 53 წელი შეარულა. დღევანდელი დღე იმდენად ძვირფასია ჩემთვის, რომ ამ ტომის ერთ-ერთი ეგზემპლარი დაიდებს ბინას ჩემი მშობლიური სკოლის ბიბლიოთეკაში. და ამიტომ მართლა ძვირფასია ჩემთვის. ეს არის მეორე კრებული, საერთო კრებული, სხვა კრებულებისთვის მე პირადად არ შემითავაზებია და არ მოვჩნდი მზის აღრიცხში, თავი დახვეობდი, მას მხარდაჭერა გამხატა თავის დროზე მე ამ ტომში. ამიტომ გამორჩეულია მართლაც და იმიტომ გამოვედი თქვენს წინაშე. არ წაგიკითხავთ იმ ლექსებს, რომლებიც შესულია, სულ ახალს წაგიკითხავთ, რომელიც. გალაქტიონის აღსარებას იუბილეის წინ. მე ვარ ქალი, საოცარი ზეციური რიტმებისა, მადლი ღვთიური ჩუქურთმების, დიდოსტატის თითებისა, სხივი სინარმდელოსაგან გაბწყინებული მცვარ ნამისა, იდუმალი ჩურჩული ვარ ვარსკვლავების და ღამისა, ჭმუნვა დარდი გოლუბრის ფარდის ჩასაფლებული ეჭვებისა, ბედისა და უბედობის ამოთხრილი ფესვებისა, სატყდოს თვალთა გაბწყინება ვერასდროს რომ ვერ ეგრისა, მე ვარ სისხლი გადმოვლილი ამოვლექილ ნერვებისა, ფრენა ვარ და აღტაცება წინაპართა გენებისა, სიამაყე ათივისა, დიდი ძალა მდინარისა, მოწიწება ტაძრებისა, მადლერი მაღლა მთისა, უდრეკობა და ღირსება მთებისა და სიმართლისა. ისმის მთიდან მოძახილი დამარცხება ყველა მტრისა. მოკვდავისგან როდინი ვარ გარდაუვალ სიკვდილისა, თხენა სულის, დიდი წყენა, გარდაცვლილი ოცნებისა, მოკვდავი ვარ მოგზაური, ბინადარი მაღლა ცისა, ღირსება ვარ, რაინდი ვარ, ჯერ ცოცხალი სინდისისა, სიკვდილი და დაბადება, ლექსად შობილ კალმოსნისა, მე კვნესა ვარ იმ მოკლული აუხდენელ სიზმრებისა, ფრთები უცებ მოკვეთილი მუზისა და დიდებისა, მე ვარ ქალი, საოცარი და ლეწილი რიტმებისა, ბობოქარი ზღვის ტალღები მოусვენარ ფიქრებისა. მე ვფიქრდები, რომ ყოველი ასეთი ტომის წარდგენა იქნება ჩემი, არა იმიტომ რომ შევალ არ შევალ, ამას მნიშვნელობა არ აქვს, მე იქნება თქვენი მოშემატკივარი, როგორც ოპერატორი, როგორც სატელევიზიო, ასე ვთქვათ, გამშუქებელი ამ მოვლენების. და მიგულეთ ყოველი ავტორი და მიგულეთ თქვენს გვერდით. დიდი მადლობა. ცოტა რას მე ვარ ქარი საოცარი დალეწილი რიტმებისა და იესო ქრისტე ღმერთო ჩემო, შემცოდნე ფიქრით, და სანამ ფიქრში ვიხრწნებოდი გვამად ქცეული, იმის მაგივრად თვალცრემლიანს მომეხსნა ტვირთი, ჩემივე ფიქრებს ავაღლოდი ჩემი სხეული. იესო ქრისტე ღმერთო ჩემო, შემცოდნე მზერით, ჩემი თვალებით უარყავი გაგეცი კიდეც და ახლა შუბლთან მიტანილი მარჯვენა ხელი ამ შუბლთან ერთად ჩემს საკუთარ მუხლებზე მიდევს. იესო ქრისტე ღმერთო ჩემო, შემცოდე სიტყვით. ნაგავსაყრელად გავიხადე ჩემივე ენა, ვეღარ ვპოულობ ამ ნაგავში საკუთარ ტუჩებს ფარისევლური ამბორით რომ კვებავ რწმენას. იესო ქრისტე ღმერთო ჩემო, ცოდე სხეულით, ცოდე რადგანაც ცოდვილი ვარ დღიდან გაჩენის და ახლა სულის შესამოსელ ჩამოხეული ვდგავარ შენს წინ და შიში მყოფს მარტო დარჩენის. იესო ქრისტე ღმერთო ჩემო, უფალო ჩემო, თითქმის ყოველგვარ შეცოდებას ვუსინჯე გემო, ახლა კი ჩემი ცრემლებითვე აღვსილი პირით მოწყალე მექმენ, მოწყალე მექმენ უფალო ტირი. მოგესალმებით ძვირფასო საზოგადოება. გილოცავთ ამ მომზადების დღესასწაულს პირველ რიგში და ამბატა ჩვეულებრივი კრებულის დაბადებას, რომელშიც ძალიან დიდი პატივია ჩემთვის, რომ ვარ წარმოდგენილი. ისთვისაც ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მანონას, ბატონ ტენგვის. წაგიკითხავ შევთავაზეთ ჩემს ლექსს. სვეტი ცხოველი. თომი გაიხდის ვარსკვლავ საღამოს, ზღვაზე არ აღზევ დედაშლის სხივებს, დადილის ნისლში საარს საამურ შენ გაქადავს ყეზე მძივებს, რო შეერეწა შენს რკინის კედლებს, ჟამს სიბოროტის გაგყვა კოველი, გულზე საფრთხად შემოსთვალ ხელეს იწოვ და ნუღე შენგან მუღელი. საუკუნეებს შემუძღავს შენი ცოდად ყოფნილი ხის სიმფონია, განუყოფელი და რწმენის მშველივი ქრისტეს ყვარში დასილონია. იწერდა ზისფერ ალიონს ქარმა. თვით სიყვარულის უკვდავმყოფელი, ვით საქართველო, ამაყად გახარ, სიცოცხლის ჰიმნი, სვეტი ცხოველი. უღრმესი მადლობა მინდა მოვუხადო ქალბატონ მანათანს, რომ დამხადა ღირსი ამ კრებულში შესულიყავი და რო ყოფილიყავი თქვენს გვერდით. მე Facebook-ზე მაქვს გვერდი ჭერუფალი დანარჩენი მღერი. შეიძლება ბევრს მეტი შრომა ეჩვენება ეს სახე, ჩემი მხრიდან შეიძლება ასე ჩანდეს, მაგრამ მე ლექსით მინდია რომ გამომეხატა რატომ გავეტყვი ეს სახე. ეს ცხოვრება წამი გაქვთ მხოლოდ, ვერ გაწელავ როგორც გინდა ბერე, ვინ ვადიდო, ვინ დამრჩება ბოლოს, ჯერ უმალე, დანარჩენი მერე. ეხ რამდენი გავიარე წელი, ვერ ვარჩევდი ხშირად თურმე ფერებში, ვინ ჩამჭინა განცდასთელში ხელი, ჯერ უფალმა, დანარჩენმა მერე. ბევრჯერ ჩქეფდა სიხარულით გული, ხან ვიტირე, ხანაც წავიმღერე, ვის ვმადლობდე, ვის შევწირო სული, ჯერ უფალს და დანარჩენს კი მერე. ბევრჯერ მირტყა ამ ცხოვრებამ კეტი, ყოველი დღე მოთმინებით ვკერე, ვისი მქონდეს მას იმედი მეტი, ჯერ უფლის და დანარჩენის მერე. ეხ რამდენჯერ შევცდი, როცა ვენდე, ბევრჯერ მადლიც უხვბოდ შევიფერე, ვისით ვცოცხლობ, ვისით ვსუნთქავ დღემდე, ჯერ უფლით და დანარჩენით მერე. ნეტავ შენთვის მოუკვდებოდე რომ ერთო, ოცნებებით სული დავიბერე, მომევლინე ჩემო ერთადერთო, ჯერ უფლად და დანარჩენად მერე. ეხ რამდენჯერ ამახორიახე და რამდენჯერ სუნთქვა შემიჩერე, შენ გიგავლობ, შენ გმადლობ და გაკეთ, ჯერ უფალო, დანარჩენი მერე. ღმერთს ვადიდებ ერთადერთს და მხოლოს, რაც შემეძლო ენით ვთქვი და ვწერე, განა მეტი ვინ დამრჩება ბოლოს, ჯერ უფალი დანარჩენი მერე. უბრალოდ მგზავრე ვარ, პატარა ჩემო საყვარელთან დაკავშირებით და წავიკითხავთ იმ ლექსს, რომელიც ჯერ კიდევ დიდი სიმღერა გაწერია. წემსი ვარ ხიზა ვავლელი, გუთნის დედა და ჯავახი, ქსელის და ხორბლის მომყვანი, მრავალ ღაიბას ნანახი. ბაღლავის ჭუბა უდავარ, წვერის წყარო ვარ ითისაო, საფუძვლებში ვარ კოპინა, შიგ წვიმის წყალი ცისაო. ვაზი ვარ ვენახებისა, პაპის ჩაყრილი ქვაბის კარს, მშვიდ რამაზისა ხუმა ვარ, ღლისა ტარი ვარ ტაშის კარს. ოსკერისა ოჩხე ვარ, გომების ფიჭა თაფლისა, კაკლის ხალა ვარ ჩიხორის, სამყინვარურას დამლას. მესხეთის მეცი ხოვნე ვარ, ზარზმა საფარა დამნათის, თამარის მედროშეცა ვარ, ვარძიის კლდოვან ქარაქის. ხელფისის ციხის ბურჯი ვარ, მაწყობისა და თმოღვისა, ერთი პატარა ტენჭი ვარ, ამაღლებული ლომისა. საინგილოსა ბიჭი ვარ, ალავერდის და ლორესი, სამყაროს ემიგრანტი ვარ, მოსული შვილი ფორესი, ოგოლიერი შვილი ვარ, ნათესავი წიაღად გვაქვს, მთილშობლის წილხვედ მიწაზე დარდი ნარველი თან დამაქვს. უფლისა გლახაკ შევიდე, ყოველი ჩემი ფობლები, უნებლიენი შეგნებით, კაცობრიობის ცობლები. ძალაუფლება სიმდიდრე შენ ყველა დროის მტერი ხარ, სიხარბე შეგუებული სულეტისა და ბრძენის ხარ, მსოფლიო სიკვდილის ნამუსი, დიდი ხანია მკვდარია, კაინი დღესაც ნამადლობს, ავდარია თუ დარია. ადამიანთა სიცოცხლე დღეს ყველაფერზე იაფია, ჩვენ მას არაფრად არ ვაგდებთ, ეშმაკი ჩვენზე სწრაფია. კაცობრიობა ვისწავლოთ ერთმანეთისა გატანა, ლორას ბალნას უშველოთ, დავძინოთ სატანა, იმედი არ დაუკარგოთ, მომავალს მივცეთ შვებაო, ვერ ყო იმგრევა, გენური სისხლი შნებაო. ჩემი სიცოცხლის სიცოცხლე, სამშობლო ჩემო დედაო, ქრისტეს ქალდეო ენისაო, სამთან გვანთაქებაო. მადლობელი ვარ უფალო, ქართველი რომ ვარ გულითა, რომ მიყვარს მთელი სამყარო, როგორც ქრისტიანს სულითა. ნინო ავთაჯანიშვილი, მთლად მოусმინოთ უძვირფასესი პოეტი და უნიჭიერესი მასწავლებელი. დალდი ვარ ჩემი ქვეყნისა, დალდი ვარ ჩემი ქვეყნისა, ნისლი ვარ მაღალ მთისაო, გულზე მაწყვმა სურვილმა ერის მტვრის წყლის ვისაო, ნაპერწკალი ვარ მამულის, არაგვებ კაი ხმისაო, ჯიში მაქვს მებრძოლ წინაპრის, მარაბლის ველი ძვლისაო, მოეგოვნება ნურავის მპლი დაჟანგდა ხმისაო, ჭია ვერ შავკავს ვერ ზობის, ერი ვარ მაღალ მთისაო. არში გაშინუს ქუხილმა, ცრემლით და სისხლით ჯვარცმულო, ფესვებო გმირთა ფლორისაო, ოქროს ემბაში მონაწილობს მუდამ დროებითას ბრძოლისა, არში გაშინუს ქუხილმა, ხმაურმა ძლიერ ქარისა, შენ არ გჩვევია შერცხვენა ერის ქვეყნის და. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ დავიწყებთ მეთვე კრებული. მადლობა. მეთვე კრებული დაწყებული გვაქვს, ამავე დროს დაწყებული გვაქვს ენა მამულის რწმუნება, თუ შეგიძლიათ და სიკვდილი გაქვთ, ჩამოგიგზავნეთ ლექსები იგივე რაოდენობით, რომელსაც აქ გზავნით ძვირფასებო და წაგიბეჭდით, რა თქმა უნდა. მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა.